გამარჯობა, პატრიციანულო ტელემაყურებელო. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს აგროპოლიტიკა. დღეს ჩვენი სტუმარია ჩვენი მეგობარი ალექსანდრე კასრაძე. ვისაუბრებთ გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, შემაჯამებელი გადაცემა და გვინდა ვისაუბროთ ყველაფერზე, რაც აგროპოლიტიკასთან არის კავშირში, რაც სოფლის განვითარებასთან არის კავშირში. ზოგადად ქვეყანაში ჩამოყალიბებულ მიდგომებზე და არსებულ ასე ვთქვათ გამოწვევებზე და გარკვეულწილად შევაჯამოთ ეს წელი. შემიძლია თავშივე გითხრათ სანამ ალექსანდრესთან კითხვით გადავალ, რომ მე პირადად არ ვარ კმაყოფილი იმ განხორციელებული საქმიანობით და პოლიტიკით, რომელიც აგრარულ სფეროში ხდებოდა წლების განმავლობაში. ჩვენ ეკონომიკაში ხშირად ვამბობს ხოლმე ხელმძღვანელობა, პრემიერი, მთავრობა, რომ გვაქვს ეკონომიკური ზრდა. თუ თქვენ ნახავთ იქ ეკონომიკურ ზრდას, რომელიც არის მომსახურებაზე, მშენებლობაზე, როგორც კავშირგაბმულობაზე და ასე შემდეგ, ნახავთ, რომ სოფლის მეურნეობაში მაინც არის კლება 2020-ში და სავარაუდოდ 23-შიც იქნება კლება. და ეს მარტო ციფრებთან დაკავშირებული არ არის, ჩვენ ვერ გავარღვიეთ ის მნიშვნელოვანი სისტემა, რომელიც მოჯადოებული წრესავით ერთი და იგივე წრეზე გვატრიალებს, ვერ შევქმენით ის მოდელი აგრარული განვითარების, რომელიც იქნება შეუქცევადი, თანამიმდევრული, დინამიური, სისტემური, მოკლედ ეს ნაწილი, რასაც ქვია ფრაგმენტული აქტიურობები, სადღაც ვიღაცას რაღაცა ფული გამოუყვეს, რომელიღაცა პროგრამა მოიგო თუ რომელიღაცა დონორთან დამეგობრდა, ამ პროცესს ვერ გავცდით სამწუხაროდ. ეს რაც მინდა თავშივე ვთქვა და ეს ყველასთვის ნათელია, ამას მშვენივრად ხედავენ ფერმერები, დარგის სპეციალისტები, რომ ჩვენ სამწუხაროდ ჯერაც არ მოქვს ის სურათი, ვერ შევქმენით ასე ვთქვათ რაღაცა ახალი ხედვა, ახალი სტრატეგია, გარღვევა ამ ნაწილში. ამიტომ პირველივე კითხვით ბატონ ალექსანდრესთან გადავალ ესე, რომ ის თავის საქმიანობით არის მხატვარი დიზაინერი, თუმცა მისი ძირითადი საქმიანობის გარდა ძალიან აქტიურად არის ჩარეული სოფლის მეურნეობის განვითარებასთან, ზოგადად სოფლის განვითარებასთან. თავისი განსაკუთრებული ასე ვთქვათ ხედვა და პროექტი, რომელიც წლების განმავლობაში დამუშავებულია. აი მინდა ვკითხო ესე, რომ აი თქვენი გადმოსახედიდან ამ შემთხვევაში, როგორც გულშემატკივარის, როგორც თქვენი ასე ვთქვათ პოზიციის მქონე ადამიანის, რომელმაც ზუსტად იცის თქვათ სოფლის მეურნეობაში თქვენი გადმოსახედიდან რა არის გასაკეთებელი, აი რა სურათს ხედავთ საქართველოში და თუ ჩვენ თანხვდებით იმაზე, რომ არ არის არც ის ტემპი და არც ის რეალური მდგომარეობა, რაც გვინდა, არც შესაძლებლობებია რაღაც დონეზე გამოყენებული, აღარ ვიძახი, რომ 50 და 80%-ით არა, ალბათ 10-15%-ითაც არ არის გამოყენებული შესაძლებლობები, რაც გვაქვს. აი რას შეიძლება ეს ყველაფერი მივაწეროთ? რა არის თქვენი აზრით აქ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არ კეთდება ან ვერ კეთდება? დიდი მადლობა. ძალიან აქტუალურად დასმული შეკითხვაა. ყოველგვარი კათინაურების გარეშე გაუსვავდი ამას ხალს, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანი მატერიალურ სამყაროში შექმნილი, ორ შემთხვევაში ფიზიკურ სამყაროს გულისხმობ და შესაბამისად ჩვენ წინა გადაცემაში ამაზე ხაზი გავუსვამ და არ განმეორდები, ვისაც დაინტერესებს შეუძლია თქვენ წინა გადაცემას ნახოს. მისი კონსტიტუცია, ასე მისი აგებულება დამოკიდებული არის, რა თქმა უნდა, საკვებთან, ჯანმრთელ საკვებთან ხაზს გაუსმებ. ეს სწორი კვება არამარტო მის ფიზიკურ, ასე ვთქვათ, მამოძრავებელ, საგდან მამოძრავებელ სისტემას ამუშავებს, არამედ მის გონებრივ სისტემასაც ამუშავებს, ამაზე მე მგონი ვთანხმდებით დასაწყისშივე. შესაბამისად, ეს პროცესი გადამული პროცესია. ანუ სწორად აზროვნებს ადამიანი, სწორად აყალიბებს ამოცანებს, შესაბამისად სწორად მოქმედებს და ერთი უკიდურესობიდან, ასე ვთქვათ, ათვლის წერტილიდან დადებით სივრცეში გადადის, კოორდინატა სიბრტყეს გულისხმობ და პირიქით. თუ ადამიანი შეცდომას შეცდომაზე ამატებს, პირიქით მიდის დეგრადირება არამარტო ადამიანის ჯანმრთელობის, პარალელურად დეგრადირდება მიწა და ასე შემდეგ. ნუ ჩემი გადმოსახედიდან
Rahan congratulat, ce am simat, da, smule, mai mai zic, m-am hrevarit misrom, ragacarom, gada vidanot, realova, și am zis, pisa, auzilevlat, ar se văzga, obligam stile. Ჩვენ როდესაც ვიღებთ ჩვენს ტერმინოლოგიაში ტრადიციას, ფრთხილი ვარ ამ სიტყვის მარებაში, იმიტომ რომ ტრადიციის დეფინიცია ძალიან ფართოა და შესაბამისად ბევრი ისეთი ტრადიცია და შეიძლება მიგვაჩნდეს, რომელიც არ შეიძლება რომ პრაქტიკაში სწორად მუშაობდეს, ხო? ამიტომ არის გარკვეული კვლევა, გამოსცემს ნებისმიერი პრეპარატი, როდესაც მედიცინაში ინერგება, მე ასე ვთქვათ ადამიანების მიმართ, სიკეთით მიმართულ მედიცინაზე ვსაუბრობ, თორე არის ესეთი მედიცინა, რომელიც ადამიანზე საკმაოდ ცუდად მოქმედებს და არასწორად. შესაბამისად, მას აქვს გარკვეული პრობაციის პერიოდი. ჩვენ შეიძლება, აი ძალიან მარტივ მაგალითს მოვიყვან, ამას წინათ ერთ-ერთმა ძალიან დიდმა კომპანიამ, გერმანულმა კომპანიამ, არ მინდა ეთერში ეს ღიად დავასახელო, ვისაც დაჭირდება ამას გაერკვევა თვითონ, დიდი სასამართლო დავა წააგო. Აქ იყო ლაპარაკი 1,600,000,000-ზე დაახლოებით თანხაზე, როდესაც შექმნეს ჰერბიციდი, რომლითაც ხდებოდა ამა თუ იმ მიწის, ეგრეთ წოდებული სარეველა ბალახების განადგურება. გარდა იმისა, რომ ამან ესეთი განვითარებული ქვეყანა, რომელსაც აქვს უმაღლესი სტანდარტები სოფლის მეურნეობაში და ასე შემდეგ, ხო, და საკმაოდ მაღალია სახელმწიფოს კონტროლიც ასეთი ტექნოლოგიების მიმართ, ქვენ წარმოვიდგინეთ, მიუხედავად ამისა, რომელიც დღეს შეიძლება ეტალონად ჩაითვალოს ასეთი ქვეყნის სტანდარტები, ჩვენ რეალობით გამომდინარე, ამ კომპანიამ გამოუსწორებელი შეცდომა დაუშვა და ის ადამიანები, ვინც არათუ მიწას ფაქტივად თუმუს ანადგურებდნენ, ძალიან ბევრი დაავადდა ონკოლოგიური დაავადებებით. ანუ რესპირატორული სასუნთქი გაზების მიხედვით, ფაქტურად შეისუნთქა ხო ადამიანმა, შეიგნოსა და ამან გამოიწვია მთელი გამოუსწორებელი ციკლი. აქედან გამომდინარე, მე ძალიან შორს ვარ და ძალიან ვერ დავეთანხმები იმ საკითხებს, რომ ჩვენ რაღაც ექსპერიმენტებით მიღებული რაღაცა, თუმცა არა აქვს პრობაცია გავლილი, პირდაპირ უნდა გავუშვათ აი ესე. ჩვენ ასეთი რამე, მოდით ნუ განმეორდებით ხშირად, თუნდაც ის ავად სახსენებელ კომუნისტებს რომ ვეძახით, დავარქვით რომ არასწორი რაღაცა გადამეტებული დამუშავებები, არასწორი და კი ბატონო, თუ ეს შეცდომა იყო, რადო ვიმეორებთ ამას მომავალში? ჩვენ გვინდა რომ ყველაფერს ცუდი ეტიკეტი ავაბად და შევკიდოთ იმ თაობებს, რომელსაც როგორც შეეცდოთ ისე გააკეთეთ, მაგრამ დღეს ჩვენ რა გავაკეთეთ უკეთესი? ამიტომ ჩემი პასუხი, ვცდილობ რეზიუმის ხარეს წავედი, არის ასეთი. არის გამოცდილება, არის გარკვეული პროექტი, რომელსაც პირადად მე მუშაობდა მემსახურები და ჩემი თანაგუნდელებთან ერთად, და შესაძლებელია ამ პროექტის კონკრეტულად კონკრეტულ სივრცეში გაკეთება. როდესაც ეს გაკეთდება, რა თქმა უნდა, კარები ღია, არსებობს მონიტორინგის სამსახური. ნახეთ, ცოტა პატარა გადახოვას გავაკეთებ. დღეს ეთერში ყველა ცდილობს საეთერო დრო იყოს დათმობილი კრიტიკაზე, თქვენ წარმოიდგინეთ, არც თუ კონსტრუქციულ კრიტიკაზე და გამახვილება იმაზე, თუ საქმე რამდენად ცუდად არის. ყველა ხას უსვავს ამას, რომ ის ვერ შესრულდა, ეს ვერ გაკეთდა, ეს რაღაცა ნორმები. კი ბატონო, დავუშვათ ეს ამაში ჩვენ საკმაოდ ალესილი ცნობიერება, რომ ამაზე კრიტიკულად უნდა ვიმუშაოთ. მაგრამ აი თქვენი გამოცდილების ადამიანს მე ძალიან ხოლმე ღია ეთერში ვარ და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, თუნდაც პროცენტულად 100% და რამდენი პროცენტი გამოდის ადამიანი, ვინც კრიტიკის გარდა ყვება გამოსავალზე, პრაქტიკულ გამოსავალზე, რა იქნება საომავლოდ, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რომ მოხდეს ჰუმუსის გამოჯამრთელება, გამდიდრება მიწის, იმ მინერალების აღდგენა, რა შერეული წესები არსებობდა, როგორ უნდა მოხდეს დარვა, თუ ის ინდუსტრიული ხაზი, რომელიც ჩვენზე განვითარებულმა ქვეყანებმა გაიარეს საკმაოდ მაღალი სტრაფი და ესეთი საკმაოდ მომართულები იყო და ესეთი ტემპები და საბოლოოდ დადგა შედეგი ძალიან უარყოფითი. კიდევ სვავ კითხვას, რამდენად ჩვენ სწორად ვიცით მიწათმოქმედებასთან ჩვენი დამოკიდებულება, რამდენად ლოგიკური და სწორია, რომ შედეგი ხო თვალნათელია. ამიტომ მე ასე ვთვლი, რომ უნდა გამოიყოს ამისათვის მიწის ფართობი, უნდა კურირებდეს ამას სახელმწიფო,
Tu სახელმწიფოს არა აქვს სურვილი და დაკავებულია თავისი პრობლემებით, როგორც ყოველთვის ასეთ პოზიციას ამჯობინებს, იმიტომ რომ სახელმწიფო ისეთივე ადამიანებისაგან შედგება, როგორც ჩვენი საზოგადოებაა და ეს სახელმწიფო არა რაღაცა აბსტრაგირებული აპარატი, რაღაცა ხელსაწყო, რომელსაც აცხელონური ინტელექტი უდევს და ძალიან საკმაოდ სუბიექტურია ეს თითოეული ადამიანი. Am nomenclaturași, ați ce-ați găbuit alian, ce-au mulebit, și șem tvoia și artul este ti efecturi gaude na șeu zlia, nu va fi nimic, dar este ni artul, ia nimic, ta tu e na tu e na zgaț, ca ți egrețo de bulica, id la inebi, da sa hrpa su pondi, da mati pondebi, ai am mancana sa mușe actore. Mă bolo perio ci verda vina, șelva, șuși schidi gaketa, ragața gaketa, milioane bidai, hrema, escuela perico, vitro, comerciuli, institute bidai, gamon dinare, ragața șecnili, turistul sectorului ațcoblunțat, chisieri mogeba una conuta. Maram, me ver da uinahe, bodușim o mihtia, veți meținiere bisfridan, veți meurne bisfridan rom, tundați ca am o copilă, vor arăți experimentalul imița, să dați mohtevota im endemuri gișebis, tagua, burțua, taguirueba, roguri dozit hteba, aset cu atmași matie, vegetații, sperioci, canvitareba, da, ase șemde. Da, și să vă amisat, rașe de gheps, bocuțeam, dar rumez, dres ca să ketebelia, picru, cu cățalien ca să ketebelia. Amitom, ce mi-a pasuhis, da să strulli zusta tesare, da, este vinovatul. E sunt de ceatantes. Chibaton, la fel cum în Calgat Gaisen, în Germania și Muhtari Pacti, da, da, Jari Mebel, da, Isic Calgat Avniș Netro, Esaris absolut urat, da, controle boli, hoela Adamiani, Aris Momza de boli, certificire boli, zustaticis, randeni gaces, radozi, mindocic, arșe ușe, ben Adamian, sromemac, es teoriulat, da, practiculat, arșe uzlia, se tot. Codnar condes dați doma amaze hod, mara, i cu care preparatis problema, da, preparat ceaici, da, iz džgupi, da, preparati ruitkuian, kamu aș caravaro, iz șesa zlebelia, kako eu simsim, nu da, schoate pis da, o de pepsi, ce odes, da, șesa pamisat, moiges, tanhat scho, nahete hlečuien, am dgomare ubași, o da, minderu Alexandres, ceamu halibe buliazri, gavapțu. Am situația și rodesat ჩვენ არ აქვს კონტროლი პრეპარატებზე ნაკლებად გვაქვს ჯერ მისი ხარისხი შემოტანილების არ კეთდება ძალიან ხშირია ამაზე აპელირება რომ უხარისხო შემოდის დაბალი ხარისხის და ჯენერიკები და რაღაცა 1000 მაქინაციით ხო ერთი რომ ამ ნაწილში დაბალი ხარისხია მეორე რომ ამას ყიდიან ადამიანები რომელსაც არ აქვს სპეციალური განათლება მესამე რომ ინდორში ამას აძლევს ჩვეულებრივი ფერმერი ჩვეულებრივი ადამიანი შეიძლება ვიღაცა მეზობელი წაიყვანო და იმას მიაცემინო რაც ნებისმიერ ნორმალურ ცივილურ ქვეყანაში ამერიკიდან დაწყებული რა ვიცი აზიის იაპონიით დამთავრებული არ არის მისაღები და არავინ არ აკეთებს ამას, მათ შორის რა თქმა უნდა გერმანიაშიც, ხო? ეხლა ალექსანდრე ზუსტად ხაზგასმა უნდა და იმისი, რომ ჩვენ აი ამ მოცემულობაში რამდენად სერიოზული ქიმიზაცია გვაქვს და ის პროექტი, რომელსაც ალექსანდრე წლების განმავლობაში ამუშავებს და განხორციელებას ცდილობს, ის პროექტი, რომელიც ძირითადად არის ასე თქვა ბიომიმართულების ხელშეწყობა, რამდენად შეიძლება იყოს პლიუსში და დადებითი მოვლენა ქართული საზოგადოებისთვის, ზოგადად ქართული სოფლისთვის, ხო? ერთი, რასაც ასევე მინდა გამოვეხმაურო თქვენს ნათქვამში, რომ რატომღაც ჩვენ გონია, რომ ესე რაღაცა პასიურად უნდა უყუროთ ამ პროცესს, იმას ეწყინება, ეს ითქვის, რომ რატო გამოვიდა და ესე თქვა, შემდეგ ვიღაცა მრჩევლად არის, თქვათ, ვიღაცა რაღაც ცენტრში მუშაობს, იქით, იქით და ასე შემდეგ. ხალხო, მეცნიერული აზრი, ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კრიტიკული და ანალიტიკური აზრი. როდესაც რაღაცა პროცესი მიდის, სპეციალისტები, მეცნიერები ამ ნაწილში და ეს სიღრმეები, და ეს ადამიანები იმიტომ გჭირდებათ, რომ მათ მენეჯერებისგან განსხვავებით და ძირითადად თქვათ შეიძლება რაღაცა პროცესებს ჩვეულებრივი მენეჯერები ახლა კიდე დაარქვეს კრიზის მენეჯერები
ეს ხალხი მართავს, მაგრამ თუ რაღაც ის სიღრმეში შეგიძლია შესვლა, ხო შენ უნდა იმ მეცნიერებს მოთხოვნა. ხეთ ახლა ჩვენ რა უბედურებაში ვართ. ერთი რომ ეს მეცნიერები, ვინც ეს სიღრმეები იციან, ან იცოდნენ, გაჩუმებულები არიან აბსოლუტური უმრავლესობა. გეგონება ეს მის ქვეყანას არ ეხება, მის დარგს არ ეხება, ან მის საქმეს არ ეხება და მეორე მომენტია, როცა ერთი წელი არ მოგმართა, ხუთი წელი არ მოგმართე, ოცი წელი არ მოგმართე, შენ თვლი რომ აღარ ჭირდება ეს არავის. Da, da, de fapt, și tu se clar, asta a dat mușe o lecție, ești tu la tu la rața sa kete, da, ak charci, și tu vei uita de bi, în tlianu bașiru avut, zoga da tematurat, economicul național și ich neba, ești tu romeli mei economicul sector este național și cuen sam suharot vart, ai am sudat modul nebis režim și ertis hoi, codna, არახლდება და არ ვითარდება და არანაირ სიახლეზე ან ინოვაციაზე ან კრეატიულობაზე არ არის საუბარი და მეორე მხრივ ადამიანების ძირითადი ნაწილი არის რაღაცა ისე კონფორმისტულად განწყობილი ვიღაცას თანამდებობის პირს მაქსიმალურად უნდა რომ რაღაც ასიამოვნოს ან მიეფეროს სამწუხარო რეალობაში ვართ ჩვენ და ამას ყველაფერს ვამბობ იმიტომ რომ ჩვენ აი თუ რაღაც გეოპოლიტიკურ მომენტებს გავითვალისწინებთ და დიდ პოლიტიკაზე გადავალთ ხო ჩვენ დასავლეთი ხელს გვიწვის რომ თქვენ ევროკავშირში უნდა იყოს ამ ეტაპზე ჭირდებათ მათ და ესე ერთხვად მოთხოვნა ხო რუსეთმა ხელი გამოგვიწოდა რომ აი ვივაჭროთ რაღაცა გამონთავისუფლე ფრენები აღვადგინე მოხსენის ავიზო რეჟიმი მაქვს სურვილი ღიად გამოხატავს ინტერესს ასე ვთქვათ კავკასიაში და ალბათ უნდა დაიწყოს საუბარი და დიალოგი ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით მუდმივად ინტერესი აქვს თურქეთს და ირანს ჩვენს მეზობლებს აზერბაიჯანს სომხეთს აგერ ჩინეთი გამოვაცხადეთ ჩვენს საინტერესო სტრატეგიულ პარტნიორად, იმიტომ რომ შუა კორიდორის თემაა და ჩინეთს ჭირდება განკუთვნილად ალტერნატიული გზები, ხო? ამ მოცემულობაში, როდესაც ჩვენ გვჭირდება ჩამოვაყალიბოთ სწორი ეკონომიკური განვითარების მოდელი, რომლის ერთ-ერთი სექტორია სოფლის მეურნეობა, ერთ-ერთი მიმართულებაა რეგიონული განვითარება და იქ ადამიანების დამაგრება. თუ ჩვენ ამ სიტუაციაში ვართ ჩუმად, არ ვერთვებით, არ ვართ აქტიურები, რაღაცა მიმართულებას არ ვაძლევთ, რაღაცა ხან ერთი ჯგუფი მთხოვს, რომ რაღაცა წერილი გჭირდება, ხან მეორე ჯგუფი მთხოვს, რომ რაღაცა პროგრამა გჭირდება, რაღაცას ალტერნატიული სტრატეგია ჭირდება, ეს სამწუხაროდ არის რაღაცა ესეთ ვიწრო ჯგუფებში ჩაკეტილი ჯერ, არავინ არ ცდილობს, რომ რაღაც ღია დისკუსია იყოს, არავინ არ ცდილობს, რომ თუმდაც ევროკავშირთან აი ეს 2014 წლიდან მოყოლებული წლევანდელ პერიოდამდე ხო თითქმის 9 წელზე მეტია 10 წელი იქნება რომ გავაკეთოთ ანგარიში ამ 10 წლის განმავლობაში რა მივიღეთ სად რომელ ნაწილში დაუახლოვდით კანონმდებლობით თუ სხვადასხვა წესებით მინდორში რა მდგომარეობა გვაქვს რამდენად ეს პროცესი ერთმანეთთან კავშირია რამდენად ვართ კეთილსაიმედო ფიტოსანიტარიული თუ ვეტერინარულ ნაწილში ვართ კი თქვა რამე ნაბიჯი გადადგმული თუ უბრალოდ რეგისტრაციაში გავატარეთ ეს ჩვენი საქონელი დავკიდეთ და იქვე დავტოვეთ ეს სიტუაციები ხო გული გაგისკდება ჩვენ საერთო მეგობრებს აქვთ ყველის ქარხანა და პრინციპულად არ მუშაობენ აი ამ ეგრეთ წოდებულ ფხვნილებზე და პასტებზე ხო ნახეთ უბრალოდ რა მოცულობამდე მივიდა ეს იმპორტი საზღვარგარეთიდან ხო ეს არის ყველაზე დაბალი ხარისხის ფხვნილი და ეს არის ეგრეთ წოდებული ირანული პასტა თქვენ ყველს ვიღან ნახავთ საქართველოში აქ არის სრულიად მიშვებული სიტუაცია ნუ თუ საზოგადოებას ეს არ აინტერესებს და საზოგადოება ფიქრობს რომ ყველაფერი ესე უნდა იყოს რომელიღაცა იმპორტიორმა უნდა იშოვოს თორმე დიდი ფული და სტრუქტურები უნდა იყვნენ ჩუმად და შორიდან აკვირდებოდნენ, რა ქნათ არაფერი არ გამოს. იქამდე მივიდა ხალხო პროცესი, რომ ჩვეულებრივ სოფლებში 3 და 4 ძრო ხარ ოქო. აქეთ კიდე ეს ბედონები უდგათ და ისინიც კი ურევენ. აი სოფელში რომ მოგინდეს, რაც დაუშვებელი იყო, ხო? იქაც კი ბოდიში დამს გამოთქმაზე და გატენიან ამ ყველს. და თანხობრივად რომ ნახოთ, ხო, სპეციალურად ვნახე ახლა მე. შევარდაძის პერიოდში 2003 წელს ესეთი პროდუქცია ან კოდით შემოსული პროდუქცია იყო სადღაც 1.8 მილიონი დაახლოებით მეტი არა
Ai sadrat sanam am DCFTA is movațedit hels ჩვენ ხო იყო სადღაც აი 15-17 მილიონის ფარგლებში ეს სადღაც 2012-14 წლების ნაწილში ხო ეხლა იცით რამდენია შაშან 30-ს გადაცილდა 33-მდე იყო და წელს გაცილებით მეტი იქნება კიდე 35-36 სავარაუდოდ მილიონი ხო 36 მილიონი და 1.800.000 შევარდნაძის დროს 20 წლის წინ ეს არის სრული კატასტროფა ეს არის ის რომ ქვეყანაში არ იწარმოება ძედარძის პროდუქტები, მე ხშირად ვსაუბრობ ხოლმე, რომ იმ ხუთ ძირითად მნიშვნელოვან მიმართულებას სასურსათო უსაფრთხოების აქვს ხორბალი, ხორცი, ხორბალი რა არის, მარცვლეული, ხორცეული, ცხიმი, შაქარი და ძედარძის პროდუქტები ნებისმიერი ადამიანის განსაკუთრებით ბავშვების ორგანიზმის, მათი რაღაც ზღოვანი სისტემის თუ ზოგადად ფიზიკური მდგომარეობისთვის უმნიშვნელოვანესია და ეს აქაც ვერ შევთანხმდით, აქაც ვერ დავარეგულირეთ ვერაფერი. კაცი შვილი ხმას არიღებს. აი ესე რამოდენიმეჯერ მაქვს სხვადასხვა ტელევიზიაში ნათქვამი, ერთხელ ძალიან მაღლა ავწიეთ ეს თემა ერი მედიაში მე მგონი სოსო მანჯავიძესთან ვიყავ მაშინ და მაგას მოყვა მე რაღაც შემოწმეები 14 შემოწმეს 14 პროდუქტი 14 სხვადასხვა ადგილას და 14-ვე აღმოჩნდა ფალსიფიცირებული დაბინძურებულიც და ფალსიფიცირებულიც და ამ უწესრიგობაში ამ ქაოსში ეს პროცესი ესე გრძელდება და რამდენი ხანი და როდემდე შეიძლება გაგრძელდეს. ეხლა აქ მე და ალექსანდრემ რატო წამოვწიეთ ეს თემა მეცნიერებთან დაკავშირებით და ზოგადად იმიტომ რომ ქართული TV, ქართული ტელევიზია არის მეცნიერთა კონგრესის ასე თქვა მფარველობის ქვეშ, ზოგადად არის მისი მიმართულება მეცნიერების განვითარება ყველა იმ გონიერი და მცოდნე ადამიანის შემოკრება გვინდა და სად არის ეს ხალხი თუ ამ სიტუაციაში ჩვენ არ გვაქვს პრინციპული პოზიცია ხო თუ ჩვენ ეს ყველაფერი საითმინეს იცით რომ ის რაც პირადად მე და ჩემს მეგობრებს საინტერესებს რომ ჩვენ უნდა გქონდეს აუცილებლად გამოკვეთილი ეროვნული პლატფორმა რომ ჩვენ ამერიკელებსაც ევროპელებსაც რუსებსაც თურქებსაც ჩინელებსაც ყველას უნდა ველაპარაკებოდეთ რა არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დემოგრაფიული სტაბილურობა და გადარჩენა ამ პროცესში, ეკონომიკური გარკვეული სექტორების მუშაობა, არა ესე ფრაგმენტულად და გაურკვევლად, არა გამართულად მუშაობა, რომ ჩვენ კონკურენტული უპირატესობა და შესაძლებლობა გქონდეს, მდგრადობა, ადამიანების დამაგრება და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს გამოკვეთილი. ჩვენ თუ პირობებს გვიყენებს ევროკავშირი, რომ თქვენ თუ შეასრულებთ ამას, ჩვენ გვაქვს, ჩვენც გვაქვს ბატონო პირობები, ხო? მე ერთ-ერთ ტელევიზიაში მეკითხებოდნენ, ნუ აი რას ფიქრობთ, ნუ აი რა სადამდე შეიძლება დათმონ და რატო ჭირდებათ ის, რომ აქ ფული იხარჯება, მაგრამ შედეგზე ორიენტირებული არ არის ეს მოქმედებები და ჩვენ არა ვართ გამოკვეთილი წინ. სავარაუდოდ მათ არ უნდათ ახალი პოლონეთი ან უნგრეთი, რომლებმაც უფრო მეტი ფხა გამოიჩინეს და რაღაცა შექმნეს, რაღაცა პრინციპები ქონათ. პოლონეთი დღემდე დაობს და სულ დაობდა კოტებზე, ხო უნგრეთს თავისი პოზიციები აქვს საგარეო ვაჭრობაში, ჩიგნითაც დაობს. ზოგიერთ ქვეყნებმა დათმეს სულ ყველაფერი, მაგალითად ბულგარეთმა და მსგავსმა ქვეყნებმა და საერთოდ რაღაც ბულგარული წიწაკა და ბულგარული პომიდორი აღარავის აღარ ახსოვს, ხო? იმიტომ რომ იქ ამ კოტირების რეჟიმში ეს არ ჩაჯდა. ეს არის. ამიტომ ჩვენთვის ეხლა მნიშვნელოვანია ერის კონსოლიდაცია და ხარს უსვავ რომ მეცნიერთა კონგრესი, ზოგადად ინტელიგენცია, ზოგადად გონიერი ადამიანების ერთობა უნდა შექმნას ქვეყანაში ის მოცემულობა რომ ჩვენ ვითხოვდეთ ჩვენი ქვეყნის სწორედ განვითარებას. არა ემოციებს მივეცეთ, არა რაღაც ქუჩაში ვიღაცას გაუხარ და ახალგაზრდას რომ ზოგს უხარია რომ ევროპაში რო ვიქნებით, ბოდიში ამ იმაზე და პლანის წევაზე არავინ არ დამიჭერს, ზოგს რაღაცა სხვა უხარია, ზოგს რაღაც სხვა ორიენტაცია, ხახო ეროვნული იდეა უნდა იყოს თავი. ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ოჯახები, ჩვენი მიმართულება, მაგრამ ყველა ერთიანი უნდა ვიყოთ იმაში, რომ ეს ქვეყანა უნდა იყოს სწორ რელსებზე, სწორი მიმართულებით ვითარდებოდეს და არ შეიძლება, რომ ჩვენმა თაობამ თავის რაღაცა დოყლაპიობით ეს პროცესი ისე გაატაროს, რომ ჩვენი შვილების და შვილიშვილების თაობას ამის ამოქაჩვა დაჭირდეს და ჩვენ რეალურად დავკარგოთ მართვის ბერკეტები ქვეყანაზე. იყო საქართველოს ისტორიაში ბევრი უმძიმეს პერიოდი, მაგრამ ყოველთვის უფალი ფარავდა, გამოსავალს აძლევდა, შესაძლებლობას აძლევდა
ეხლაც არ შეიძლება ნებისმიერი შესაძლებლობის არ გამოყენება. Ai ancutit bătonul Alexandre. Ikne bisau cu tima zelul. Ei zharari marto tu atac dar gistema an. Răcăză zogadat. Ce unde cu ela mertat vipicrot ra cu echanas ftoved. Ra irobe biguacus. Ra guinda rogava ke tot. Rugori unde i cosesc cu echanas. Sadari sis economicul sectore besegi. Am șem tuvași. Medat cu Aket soclis meu neobașiva. Ikit ragața designul tematica și mușeu. Aket ragața inovațiuri, robotizație, izda este tema. Tu ki raime arsebubs, izrat sa cartelos, plus ikneba sa intereso. Sudigamot cu amara, albat, cu el a persu epotine bitru, ragața era teșe, amaze viva. Tu ce ne arminda, rom, ce ne kvehana, igos, ciamorceni lobis. E tam unda, indeni magaliti și emizmi, igive, demografie și. 32% ani kleba 99 წლიდან არავის არ აქვს 20%-ზე ცოტა მეტი აქვს ლიტვას. Ჩვენს მეზობლებს, მაგალითად სომხებს აქვს უნიშნელოვანესი რაღაცა 8-9% ანი კლება. აზერბაიჯანს მატება აქვს, თითქმის ყველა აზიურ რესპუბლიკას მატება აქვს და იგივე უკრაინა და რუსეთსაც მიზერული კლება აქვს, სადღაც 10%-ის ფარგლებში. 32% ანი კლება აქვს მოსახლეობის. Ეს არის სრული კატასტროფა. Მაგას ეს მაქსიმალურად გაზრდილი მიგრანტების რაოდენობა აგე ემიგრაციაში, ანუ ფაქტობრივად როტაცია ხდება. Ანუ ან მიგრანტები რომლებიც შემოდიან და ჩანაცვლება ხდება და ემიგრაცია. Მოდით აი ეგ უნდა ნახოს ნებისმიერ ადამიანს საქსტატის ინფორმაციაში და ნახავს რომ მილიონს წირდება გასული და მილიონს წირდება შემოსული. Ჩვენ არ დავემზავსოთ იმ მორი გადაცემების ასე ვთქვათ შაბლონურ ფორმატს რომ ყველაფერი ცუდად არის. Მოდით ისევ ხაზი გავუსვათ. Დღეს ნებისმიერი ჩვენთან ჩვენ ასაკში თუ ჩვენ სკოვით თუ ჩვენ ზევით არსებობს სიტყვა დიზაინი რომელიც მოწონთ ავტოინდუსტრიაში, სახლის მოწყობაში, ინტერიერში, ექსტერიერში ასე შემდეგ, ხო? ანუ ადამიანი გამეთარებადი არსება, რომელსაც აინტერესებს, რაღაცა ესთეტიკას უყურებს, მაგრამ რატო გვავიწყდება, რომ შეიძლება თუ არა თვითონ არსებობდეს ესე ტერმინი სოციალური დიზაინი. Ანუ ის ფორმა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, თუ ეს აქტუალურია, რომ 1000 შოუ გაკეთდეს, იყოს დაუშვათ მაქსიმუმ 15 ადამიანი ცნობადი სახეები, რომლებიც მოდიან, რაღაც გარკვეული ბომონდი ეგრეთ წოდებული, რომელსაც აზრი აქვს ჩამოყალიბებული სოფლის მეურნეობაზე, კოსმოსზე, გინეკოლოგიაზე, ყველანაირ სფეროზე აქვს და ეს სულ სადღაც 10-15 კაცია, რომელიც ამას შოუს დგავს და ეს შოუ არის, ну, რა თქმა უნდა, რეჟისორის ჩანაფიქრია, უნდა იყოს ემოციებით დატენილი, ურთიერთსაპირისპირო აზრი, რომ ეს რაღაც გარკვეული რეიტინგების მეშვეობით ჭრებს შორის გაიყიდოს მეტი ჰამბურგერი, ალკოჰოლური სასმელი და ასე შემდეგ, ხო? თუ არა ალკოჰოლური სასმელი გამაგრილებლები, ხო? თუ ეს არის ადამიანის მისია, რომ შეიძლება მთელი რესურსი, როგორც ფიზიკური, ესე სახელმწიფო უნდა დაიხარჯოს ამ დიდი ბოდიში მომიხდია სანახაობაში, ხო? ჩვენ ესე მოგვეხსენება ისტორიულად არის ტერმინი პური და სანახაობა. თუ როგორ წარმოგიდგენიათ, თუ პური არ იქნება, მე მგონი სანახაობა იქნება საკმაოდ ისეთი არც თუ სასიამოვნო, ხო? რა თქმა უნდა. ის მაშინ გიხარია ეს სანახაობა, გართობა და ეს დაშფანდურა, როდესაც პური გაქვს და ის უფლისგან დატოვებული ხებუჩქია თუ ნათესებია თუ რაღაც იმისგან რომ იკურები და ყველაფერი ასე თქვა ბოდიში მომითხოვია ღია ეთერში, მაძღარი ხარ. არა მარტო ფიზიკურად, სულიერადაც, გონიერადაც, ხო? ანუ გაქვს ეს მზაობა, რომ არაფერი არ დაკლია და რაღაცა შემოქმედებით პროცესებზე ფიქრობ, მაგრამ როდესაც ადამიანი მშიერია და ეს სანახაობა დიდი ბოდიში მომიხდია, საკმაოდ დაბალი ხარისხის და მდორია თავისი შემეცნებითი, მოგოდით ესე ვიტყოდი, კვალიფიკაციით თუ შემეცნებითი რაღაცა გარკვეული რეიტინგებითაც, ხო? და გადადის ყველაფერი აი ამ დროის კარგვაში. არ არის ნეტად რო დაუშვათ აი ამ საუბრების შემდგომ დაიგეგმოს ისეთი გადაცემა, რომ მრავალი ადამიანია, აი საკუთარი ენთუზიაზმით ეთერში მოვატაჯდება რაღაც, თუნდაც აი მეფუტკრეობაში იტყვის, მეურნეობებში იტყვის რაღაცა გარკვეული, როგორ ეს რაც კვებავს, ეს რაღაცა ცოტა ძველმოდურია, ძველია, როგორ ნებისმიერი სუფრაზე ბოდიში ლომია სუფრას რო გაუშლიან და იქ საკმაოდ კარგი დედეგუსტაციის უნდა, მაგრამ იმის უკან რა შრომაა ჩადებული, როგორ მოდის, რა პროცესებია, რომ ეს
გამზადებული სახით თექსტზე დაიდოს. Ეს პროცესი ხო იგნორირებულია. Amas viața budușii momichte glechida galahulia keteps. Ramisa domnia în țavara glechida galahulim, dar om mihda. Rom, sahem tipul mastan, ve rezonire. Isad gadavida, im goris horciumelic, premixi geneps. I geneps ised rasa ce înceam motoare, trzis producte, ze horci, ce ne. Atasnari herbicide vitari, ho? Es sahem tipul roho, trebuie să se samizne elementi. Robor, halkis reagireba, albat halki imsakhurebs, amas rasats. Ekhla am dros eterši ari khom, eseti ragatsa kvet minatsero. Chven ra shevizlia, chven patarebi vart, chveni khma, robor. Aba viqatsam, erti mankana gaukazros ik kvet tubanshi ra ambal da atsebs. Iz ragatsa tunukzero sagadavi ruazureba, ik sheileba tofi estrolos, man rodesats eri nadgurdeba. Odată ce se scuela pe rimidi, se grea. Ic, mi se te pasiuria. Și au zile ragat, laiki ga aketo, s-a îndeptat smile, ki da hato, s-a magi da antaru, s-a vis carieră. Și se ro, odată ce mă mihti, am sit cu istuis, ro, odată ce ararim zad, ararim zad, am asta au sit pada armat, aram zada, ararim zad, te evit. Și asta se șelbe și eu, odată ce opat mierste, s-am terminat, s-ar se bucura, aram zada, de. Imitor ro is tavisi ragatsa vitro merkantelur problemebshi dadis. Is gadatsemis shemdeg aritqvis ro modi ra am katsma ai khalti kho ijda dro dagarges moviden am satsobebshi kho. Modi gaaketon erti eksperimentaluri esopeli dadom bolo. Vano kho ra ro ikneb ragatsa itsia. An tundas tu ar gavaketebinebt moviqvanot is egret tsodebuli ekspertebis jgupi mjelobis sagani mainz gaxtes. Sanam es ureni gada brundeva, da gada guholeps. Ikneb jer kidev gvazleps upali dros, da gaachne virogori mentalitet zogi morsmuni zogi. Kai buneva da ak tu gmerti ar qopnis. Ikneb buneva gazleps jer kide resurs ro gamuerkve, gamuigvizo da visat sheuzlia ragatsis keteba, sashualeba mitse kheli ar sheushalo. Ის კაცი არაფერ საშუალება მიწვი რაღაცა გაკეთდეს, რაღაცა ცვლილებები წავიდეს. თან იმ ესეთი ადამიანი პირადად მე ვარ. ნახეთ აი რეა ეთერში არ არმეშინია. მე ვარ, რომელსაც ამის გაკეთება მინდა. და ესე არა რომ რაღაცა კრება დარჩა, მხიარული დამთავრდა გადაცემა, უი რა კარგად დილაპარაკეს და დამთავრდა საქმე. არა, ყოველ გადაცემას ჩემ მხრიდან არის მოწოდება. კონკრეტულად თუნდა დაიწყოს ამ ნაბიჯების გადადგმა, მე ძალიან გვიან იქნება. Am partidul, dacă bodiși momitrovi, am politic-ticosepsi, se gada pe bacarana. Ai politic-ticic nebasul. Romesați, imitomo disrom, selecție buli electorati, romeli ciadrina da apuros, te ichida mire buli dividende, ti se scuze, ta se scuze, da ascați ali. Mete era pe riachleba. Am neînțeles gândul și el tidei gheve scenariul mușopsa, su ime de vida, da vire bebia. Vine în romeni, în practicul, atra mea nabigiga da dra. Rameșe de ghida vina het. Ეს აქტუალური ხდება კიდევ განსაკუთრებით, იმიტომაც რომ დღეს არის დეფიციტი მოქმედებისაც, ინიციატივისაც, ცოდნისაც, გაქცევის დიდი ინიციატივა როგორ შეიძლება ქვეყანა დატოვა და გაიქცა. Ხო, მარტივად ხდება ყველაფერი, გაქცევა გუშინ შემთხვევით ამოვარდა იმედზე, გამიკვირდა იმედზე გადაღებული ამ გია ჯაჯანიძის შეიძლება ბევრს უვარდება ძალიან დიდი ნახვა აქვს თურქეთში გადაღებული სიუჟეტი, სადაც ადამიანებს ხდება ელაპარაკება, ეს ადამიანები არიან გაუბედურებულები, დატანჯულები, შრომით, ენატრებათ ქვეყანა, ენატრებათ ოჯახები, უმძიმესი სანახავია, დადის ეს თავის კამერით და ღაპაღობით ჩამოსდის ამასაც ცრემლები, იმიტომ ეს უმძიმეს სანახავია ხალხო. ჩვენ ძალით მიათრებდნენ აქედან ხალხს და ეხლა ნებით გარბის ხალხი, რომ სადღაც ლუკმაპური ეშოვოს და ის არ არის ნორმალური სიტუაცია, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს ის არის საზოგადოების ნაწილი, ის არის ინდივიდი და მას აქვს უფლება მოთხოვნის, თქვენ კონსტიტუცია წაიკითხეთ, ვალდებულებები წაიკითხეთ მთავრობის, ქვეყნის ვალდებულებები თქვენს მიმართ. ეს ამის ატანა არ შეიძლება. Მე ამას ვამბობ იმიტომ, რომ არ შეიძლება ამდენი ადამიანი იყოს მომართული გასაქცევად. ეხლა წაკეთებენ სიუჟეტს, წახვიდოდი თუ არ წავიდოდი, წავიდოდი, ყველა იძახის, რა აქ არ შეიძლება გაჩერება, საყველა თუ წავიდა.
და ამ ქვეყანაში გავიდა მილიონი ადამიანი, შემოვიდა სხვა მილიონი ადამიანი. მე ისე რაღაცა პერიოდის მერე გავიდა კიდევ დიდი ტალღა, კიდევ შემოვიდა სხვა ადამიანი. აღმოჩნდება ჩვენი დღეს ეს აღარ არის ქვეყანა, ეს არ არის საქართველო. და ქართველების ადგილი საქართველო. რასაც ეხლა მე და ალექსანდრე ვაყალიბებთ და რაც გვიდა რომ გაგაგებინოთ, ეს არის ორი ადამიანის შედვა. Ჩემი ხედვა, რას ნიშნავს ქვეყანაში რეგიონული პოლიტიკა, სოფლის განვითარების პოლიტიკა, რა უნდა კეთდებოდეს სოფელში, რა მონაწილეობას უნდა იღებდეს სახელმწიფო, როგორ არის ეს ყველაფერი მოწყობილი აღმოსავლეთში, დასავლეთში თუ ჩრდილოეთში, რატოა მნიშვნელოვანი დეცენტრალიზაცია ამ პროცესების, რატოა მნიშვნელოვანი, რომ რაც შეიძლება მეტი ზრუნვა იყოს, რატოა აუცილებელი სახელმწიფოს არა რაღაც მოკლე პოლიტიკა, რაღაც ერთი ორი ნაბიჯით, არამედ ბოლომდე ამ პროცესის მიყვანა. ალექსანდრე, გთავაზობთ პირდაპირ მოდელს, ასე ვთქვათ, ქართული სოფლის მოწყობის, რომელმაც ალბათ დღევანდელ ცხოვრებით, ხო, აი როცა დაცლილია და საერთოდ აღარ ცხოვრობს იქ ხალხი, ერთმა მეგობარმა ესეთი რაღაცა მითხრა გურიაში, კაცო, რომ ხალხს უვეძებ ხოლმე იქ სოფელშიო, ძალიან სერიოზულ თანამდებობებს ნამუშევარი, ძალიან სერიოზული კაცია და ასაკშია, უკვე გამოვდივარ, რომ გავხედავ, კანტი კუნდათ, რაღაც 10 კაცი, 12 კაცი შეიძლება შეუბრუნდეთ და გაქანდაო, კაცო, ჩვენი ეს მერიაო და რაღაცა სადღაც დიდი სკვერის რემონტი დაიწყო. კაცშვილი ადგება იმ სკვერში. ვის უნდა ეს სკვერი, კაცო? რაღაცა იქნება შესაძლებლობა გააჩინოთ. ამ დამახინჯებული მენტალური აზროვნებიდან უნდა გამოვიდეს ეს პროცესი და მუნიციპალიტეტებში ადგილებზე მეტი ზრუნვა უნდა გაჩნდეს სამუშაო ადგილების შექმნის. ეს არ არის ამ შემთხვევაში რაღაცა ჩემი კერძო ინიციატივა ან საიდან რაღაც მოგონილი ინიციატივა. ამის პრაქტიკული მაგალითები და ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროპიდან თუ რუსეთიდან თუ იაპონიამდე, ხო, ყველა ქვეყანაშია ესე. ნუ რავი, ნუ შეიყვან საზოგადოება შეცდომაში, რომ მოთხოვნა მიწოდება მნიშვნელოვანი, ნუ რავქნათ ახლა ეს სოფელი არ შეიძლება აქ ის, თუ ჩვენ ესე მიუდგებით, სახელმწიფოს ფუნქციაც საერთოდ გაურკვევლობაში იქნება. სახელმწიფოს უწერია, რომ ის სოციალურად სოლიდარული კონსტიტუცია, ის მუშაობს სუბსიდიარობის პრინციპით, რაც ნიშნავს ყველა საქმიანობა, რომელიც ახლოს არის მოსახლეობასთან, მიწასთან, საქმესთან, იქ უნდა კეთდებოდეს და წყდებოდეს და არასო ყველაფერი წამოიღოდა თბილისიდან მართო ეს სიტუაცია, ვერასოდეს ვერ მართავ ამ სიტუაციას. უამრავი ისეთი მნიშვნელოვანი აცდენა გვაქვს ჩვენ, რომელსაც დიდი მეცნიერული კვლევაც არ ჭირდება, ამას ჭირდება გონიერი ადამიანების მიერ ამის ჩამოყალიბება, გადაცემა ამ ხალხზე და ვისწავლოთ ხალხო ჩვენი უფლებების გააზრება, დაცვა და რას ვაკეთებთ მომავალში და როგორი მოქალაქეები ვართ. აი ამით მინდა ბატონო ალექსანდრე დავასრულოთ ჩვენ, რომ რა უნდა აკეთოს საზოგადოება, ესე უნდა უყუროს ამ პროცესს, რომელიც არ მიდის. პრაქტიკული ნაბიჯები უნდა გადავა. პრაქტიკული ნაბიჯები, პრაქტიკული მოქმედება, აქტიური საზოგადოებრივი პოზიცია, ეს უნდა იყოს მომავალი. წელი სრულდება, ყველას ახალ წელს გილოცავ. 2024 წელი ურთულესი გამოწვევების წელი იქნება. ჩვენ გველოდება არჩევნები, ჩვენ გველოდება, ასე თქვა, დიდი გეოგრაფიული, ასე თქვა, შეტაკებები, გეოპოლიტიკური ჯახი, და რომელიც ჩვენ ტერიტორიასაც კვეთავს სამწუხაროდ და ეს საფრთხეები მაინც არსებობს. ოცის გამწოვების ან გაძლიერების. ამიტომ ყველა უნდა ვიყოთ ფრთხილად, ყველა უნდა ვიყოთ საქმიანები, მომთხოვნები და საზოგადოება არ შეიძლება დღევანდელ მოცემულობაში იყოს პასიური და გაქცევაზე ორიენტირებული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.